მშვიდობისა, გილოცავთ ახალ წელს მეგობრებო, ხვავი, ბარაკა, ჯანმრთელობა, მშვიდობა. ესე ცხენის წელიწადში უნდა გააჭენოთ თქვენი მიზნებისკენ და თქვენი ოცნებებისკენ, რომ წლის ბოლოს ყველაფერი ასრულებული იყოს. მე ყოველ შემთხვევაში ამას გისურვებთ ყველას 2026 წელს. მოვიდა 2026 წელი და ჩვენ რა თქმა უნდა ყოველ საღამოს 13:45 წუთზე საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმაზე ვაგრძელებთ და დღეს გვაქვს ლოტო 5.35 ოქროსბურთის რიგით 2629 ტირაჟი უკვე 2026 წელს და 210,000 ლარზე მეტი ჯეკპოტით გადმოვედით ამ წელს და აბა ვნახოთ მოიგებთ თუ არა დღეს, უი როგორ გამიხარდება და მეცაც გეტყვით 29,000 ლარზე მეტი გვაქვს. მეორე კატეგორია დავიწყოთ. მოგესალმები ნაცვისხე 3 2 1 დავიწყოთ. გილოცავ ნაცვისხე ახალ წელს შენც ლოტოტრონ გილოცავ მრავალ ტრიალს გისურვებ და მრავალი კარგი კომბინაციის ჩამოყრას და მრავალი ჯეკპოტის გათამაშებას, ასევე მეორე კატეგორიისაც. აბა, ოქროს ბურთი როგორ განწყობაზეა ახალ წელს ვნახავთ. გუშინ როგორ იყო არ ვიცი, მაგრამ აი დღეს ვნახავთ რა მოხდება. ნუ ყოველ შემთხვევაში შეიძლება ბევრი კუჭმაჭი მოუვიდა, არ ვიცი, მაგრამ 30-მა აჯობა და პირველი ბურთი 2639 ტირაჟში ჩამოგვიგორდა მეგობრებო, 30 გახლავთ იგი. ველოდებით მეორე ბურთს და ნახოთ აბა მეორე ბურთი. ესე იგი ერთიანმა ოქროს ბურთი არ გამოუშვა, არა და კარგი შერკინება ქონდათ. ერთიანი არის მეორე ბურთი 30 და 1 გვაქვს. ოქროს ბურთო, მგელით, მიდი ამოხტე რა, 1 იანვარს კარგი იქნება, ჰეი, რო ამოხტე. 1 იანვარს ერთიანი ჩამოგორდა, ოქროს ბურთს ჯერ ვერ ვხედავთ, მაგრამ არის 18. 18-იც გვაქვს დღევანდელ კომბინაციაში და სამი ბურთი უკვე არის ცნობილი, მეოთხეს ველოდებით. მეოთხე 15 უნდა იყოს, 51 ვერ იქნება და 15-იც არის დღეს ჩვენთან. მოგვიგორდა 15 მეგობრებო. აბა 1 იანვარს ოქროს ბურთის გარეშე ვართ. ეი, დიდი 30-მა დაიწყო და შემდეგ ერთიანი ჩამოგორდა. ჯამში 31 გამოვიდა და ბოლო ბურთიც არის 31. 2639 ტირაჟი. აი ასე დასრულდა მეგობრებო და გადავიმეოროთ საბოლოო კომბინაცია უკვე ახალ წელს. წავიდა. 30, 1, 18, 15 და 31. და 2026 წელს პირველად ლოტო წერტილი მეგობრებო, დიახ. გადმოვიტანეთ ძველი წლიდან და ახალ წელსაც ძალიან მაგარი საიტია განახლებული, ძალიან მაგარი გართობებით, რა თქმა უნდა, უმარტივესად შეგიძლიათ ვერიფიკაცია გაიაროთ და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ და არაერთხელ შეგახსენებთ, რომ ლოტო 5.35 და 6.42-ის ბილეთებიც ონლაინ შეგიძლიათ შეიძინოთ. ხვალ პარასკევია თან ბედობის ამბავიაო, ამბობენ და ორმაგი ლოტოს საღამო გვაქვს მეგობრებო და აბა იჩქარეთ. ჩვენთან რა ხდება? 305 გამარჯვებულია ჩვენთან დღეს, მეხუთე მეოთხე კატეგორია და 304 გამარჯვებული და მესამე კატეგორიაში ერთმა თქვენთაგანმა იმარჯვა და 157 ლარიც 1 იანვარს არ არის ცუდი. მეგობრებო, შეგახსენებთ, ხვალ 2 იანვარია, ორმაგი ლოტოს საღამო გვაქვს. ჩვენ რა თქმა უნდა 19 საათსა და 45 წუთზე შევიკრიბებით ონლაინ ეთერში, ხოლო 1 საათში უკვე რუსთავი 2-ზე 6.42-ის მორი გათამაშება, 650,000 ლარზე მეტია ჯეკპოტი იქ, ასე რომ იჩქარეთ, შეიძინეთ ბილეთები და ჩვენ ხვალ დაგიბრუნდებით, აბა ყველას მოგება.